შემოგვიერთა ჩვენი კორესპონდენტი ნინიტა ვეგიცე თემაზე თუ მოგსურიათ ამ შემთხვევაში მესენჯერში ხდება ხოლმე ფეისბუქზე იყო ყოველთვის მე ასე წავაწყდი ნახე რა ვიპოვე აი ასეთი ტიპის შეტყობინება მოდის ხოლმე სოციალურ ქსელში ჩვენს მიმოწერაში და თუ გადახვალთ მერე და კიდე თქვენს მონაცემებს შეიყვანთ ეს სადამდები ყოს აი ამ თემაზე გვიდა რომ სწორედ ნინი გვესაუბროს როგორ დავიზღვიოთ თავი ნინი რა ხდება ჩვენს თავს ქართული ვირუსია აშკარად ხო ნილანთან ისეთი ადამიანების მოგესალმებით მეგობრებო როგორ ჩენაღნიშნი არჩილ რამდენიმე დღეა მესენჯერში ვირუსულად მოიცვა შეტყობინება რომელიც ასე იწყება და ნახე რა ვიპოვე და თან მეტი დამაჯერებლობისთვის მას სტანდარტული ქონდა ბმულიც რომ აი გადასულიყავი და ძართულია დამეთახმებით ალბათ რომ თავი შეიკავ არ გახსნა ის განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც მსგავსი სახის შეტყობინებას უახლოესი მეგობრებისგან ვიღებთ ოჯახის წევრებისგან და რა უცხო ადამიანისგან და შესაბამისად არც არის გასაკვირი რომ Facebook-ზე გავრცელებულ ამ საეჭვო ბმულმა უკვე უამრავი მომხმარებლის მოტყუება შეძლო, ამიტომ გადაწყვიტა ეს საკითხი უფრო სიღრმისეულად შემესწავლა. თემაზე მუშაობისას მოვიწია კიბერუსაფრთხოების სფეროში მოღვაწე ექსპერტების რჩევები და რეკომენდაციები და დღეს მინდა ჩვენს მაყურებელს ვუთხრა იმის შესახებ თუ რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც მესენჯერში აი ამ მიღებულ ვირუსულ ბმულზე გადავდივართ და როგორ დავიცვათ თავი, რომ არ მოვხვდეთ კიბერდანაშაულის სქემაში. პირველ რიგში გეტყვით, რომ მსგავსი სახის შეტყობინებები არის ინტერნეტ თაღლითობის ეგრეთ წოდებული ფიშინგის ნაწილი, რომლის მთავარი მიზანიც გახლავთ ის, რომ ადრესატისგან მიიღოს ჰაკერმა პირადი ინფორმაცია. მართალია, ჩვენ შემთხვევაში გავრცელდა მხოლოდ ერთი ტიპის ბმული, ეს იყო ნახე რა ვიპოვე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ფიშინგის უამრავი ვერსია, სხვა ვერსია არსებობს ინტერნეტში. მაგალითად, თუ ერთ დღესაც მიიღეთ ასეთი წერილი, რომ აი თქვენს შესახებ რაღაცა სკანდალური ინფორმაცია აღმოაჩინეს, ან შეიძლება იწყებოდეს ამ შინაარსით, რომ ამ ფოტოზე შენ ხარ, შიშველი ფოტოები გაგივრცელეს, ან რასაც შენზე წერენ მართალია. მაქსიმალურად არის აი ის გაკეთებული ეს ყველაფერი რომ ფსიქოლოგიურად იმოქმედოს ადამიანზე და გახსნას ადამიანმა მსგავს სახის ბმული. საინტერესო ბლუტუს მეილზეც მომდის არ ძალიან ბევრი არამარტო მესენჯერში არამედ სხვადასხვა აპლიკაციაში რომ აი შენ რომ ჭირდება ეს ინფორმაცია და ასე შემდეგ. და ის საინტერესო რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც გადავდივართ ბმულზე. ვინც გადავიდა, ასე ვთქვათ, პირველი რაც გაუხსნა ის იყო ჩვეულებრივი Facebook გვერდი, რომელიც ძალიან გავს პლატფორმის ოფიციალურ ვებსაიტს. კი ბატონო. აი და ბუნებრივი ამ დროს გთხოვს, რომ შეიყვანო შენი მონაცემები ელექტრონული პოსტა და პარალელურად გაკეთო ის, რასაც ისედაც ყოველდღურად ვაკეთებ, ხო? შევდივართ, ვხსნით, ვწერთ და ვსარგებლობთ აპლიკაციით. იმის საილუსტრაციოდ, რამდენად რეალური არის ეს ფიშინგ გვერდი, ეგრეთ წოდებული და რეალური მინდა ფოტოები გაჩვენოთ ახლა და თუ მეტყვით აი მაგალითად აი ამ ფოტოზე რომელი შეიძლება იყოს ფიშინგ გვერდი და რომელი რეალური თქვენი აზრით. რეალური არის ალბათ მეორე Facebook-ის ის სადაც აწერია და მეორე ფოტოც მინდა რომ ნახოთ აი აქაც რომ მითხრათ აი მეორე, ისე მეორეში, რატო რა გინდა? ნიგერვანსხავებს. თუმცა ართულია, ნამდვილად მარჯვენა მხარეს გამოსახული ორივე ფოტოზე მარჯვენა მხარეს გამოსახული ფოტო იყო რეალური გვერდი. და ორი დღეა ვიგებ ლაშარაძე. მაგრამ მინდა გითხრათ, აი არჩილ როგორც აღნიშნე, ძალიან რთულია რომ განასხვაო რომელია ფიშინგ გვერდი და რომელი რეალური. შესაბამისად, როდესაც მომხმარებელმა გახსნა გვერდი, არც კი გასჩენია შეკითხვა რომ ეს იყო ფიშინგ გვერდი და შეიყვანა თავისი მონაცემები ბუნებრივია, ხო? საინტერესოა, ბეჭზე გადარჩი მე. გადახვედი და არ შეიყვანე მონაცემები, ხო? რაღაცა ვიეჭვე. ლაშაშევი. თუმცა აი მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი სახის ინფორმაცია, რომელსაც აი მოცემულ გრაფაში შევიყვანთ, პირდაპირ ჰაკერთან იგზავნება. ანუ თუ მე შევიყვანე, რომ მაგალითად ელექტრონული პოსტა ჩემი არის ninitavali@gmail.com და პაროლი dilomshvidobisa@sakartvelo, პირდაპირ ამოუგდებს ჩემს პირად მონაცემებს. შესაბამისად, პირდაპირ წდომა ექნება ჩემს Facebook ანგარიშზე. და ასევე უფრო მეტიც ყველა შენი გვერდი დიდი ალბათობით ხო დაკარგა. აი მე უფრო მეტიც, აი ყველა იმ აპლიკაციაზე ექნება წობა, რომელიც Facebook-ში, Facebook-ით ვარ დარეგისტრირებული. და Facebook-იდან გადავდივართ, ასევე ნებისმიერ სხვა ქსელზე, სადაც ვიყენებ იგივე ელექტრონულ პოსტასა და პაროლს. ასევე აღსანიშნავია, რომ ამ ყველაფერზე წდომას, როდესაც მიიღებს ჰაკერი, მას შეუძლია მოიპოვოს ისეთი ღირებული და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, როგორიც გახლავთ პირადი მიმოწერები და საკრედიტო ბარათის მონაცემები, თუ რომელიმე აპლიკაციაზე.
მეორე რასაც ვაკეთებთ არის რომ იმ ბარათებს ბლოკავთ თუ რომელიმე აპლიკაციაში გვქონდა მითითებული მანამდე სანამ ახალ ბარათს არ ავიღებს და არ შევცვლით მონაცემს მესამე არის ძალიან მნიშვნელოვანი არის დავაყეროთ გაძლიერებული დაცვა როგორც Facebook-ზე ასევე ყველა იმ ანგარიშზე სადაც ამის შესაძლებლობა გვაქვს ამაში დაგვეხმარება ეგრეთ წოდებული ორნაბიჯიანი აუთენტიფიკაციის ფუნქცია და ძალიან მარტივად შეიძლება გავააქტიუროთ ეს ამისთვის შევდივართ Facebook-ზე. აი ახლა კადრშიც უნდა ხედავდეს მაყურებელი settings and privacy შემდგომში გადავდივართ უკვე password and security და ვეძებთ აი ამ ორ მაგ აუთენტიფიკაციის ფუნქციას ვააქტიურებთ და ვუთითებთ ჩვენს საკონტაქტო ნომერს. ეს რას ნიშნავს ახლა? იმ შემთხვევაში, ვინც თუ შეეცადა ან შევიდა მაგალითად აპლიკაცია არ გაუხსნის სრულად თქვენს social access-ს, მანამდე სანამ ის არ შეიყვანს იმ კოდს, რომელიც თქვენი ტელეფონის ნომერზე გამოიგზავნება. და ბოლოს როგორ დავიზღუოთ თავის სამომავლოდ, იმიტომ რომ შეიძლება თუ ახლა ნახერა ვიპოვე მოგვივიდა, სამომავლოდ შეიძლება სხვა სახის ბმულები მოგვივიდეს. პირველი არის ძალიან მარტო რომ უბრალოდ მიწერეთ გამომგზავნს ნამდვილად მან გამოგზავნა თუ არა შესაბამის შეტყობინებას არის უმარტივესი გზა და პასუხად აუცილებლად მიიღებთ რომ ასეს არ გამოგზავნია იმიტომ რომ ამის უკან დგას შესაბამისი ადამიანი რომელსაც უნდა რომ მოიპოვოს თქვენი მონაცემები თუ ვებსაიტის მისამართი არ იწყება ასე https და მის გვერდით არ არის დახურული ბოქლომი უნდა იცოდეთ რომ თქვენ უკვე ყალბგვერდ ან გაქვთ საქმე და არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევიყვანოთ შესაბამისი მონაცემები. მესამე, გახსოვდეთ რომ შეტყობინებები, რომლებიც გეუბნებიან რომ თქვენზე სკანდალური ინფორმაცია გავრცელდა ან თქვენი ფოტო იპოვეს, 99% არის ინტერნეტ აღრიცხვის ეგრეთ წოდებული ფიშინგის ნაწილი და როგორც ბოლოს კიბერუსაფრთხოების ექსპერტები გურჩევენ, პაროლები უნდა გამოცვალოთ მინიმუმ 3 თვეში ერთხელ. ეს იქნება ყველაზე იმერსლის ვიმახსოვრებ როგორც ვალახ სამთოში ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ნენი როგორც შანს მე დარჩილი ბეცო გადარჩით არ ვიცი ლაშას ამბავე სანამ გასული ვიყავი ფიშინგე ნენი თქვა თავისი პაროლები და სამართი და აკრიალე მე შეხედე რომ დამწერებული რომ შემოვიდა ჯერ არ იცი საელოდება კარგი რა